მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის 19 დეკემბერი, ნიკოლოზობაა პირველ რიგში. გილოცავთ ნიკოლოზობას ყველას. გუშინ ღამე გადაწყდა რომ წავიდეთ ძამას ხეობისკენ. გვეუბნებიან რომ არის ძალიან დიდი თოვლი. დღეს ჩემთან ერთად არის ჩემი უმცროსი შვილი ლაზარე. მოდიხარ უფრო ოძე ლაზ? არა. აბა სად მიდიხარ? სკოლაში. სკოლაში მიდის. ეგ სასწაული არც დღეს მოხდა. ესეთი ლამაზი პაჯეროთი მივდივართ. უნდა შემოვხდე, ხო? მოიცა გამოვექანები რა. ცოტა უჩვეულო მდგომარეობაში ვარ რა. თან საწესთან ვარ, თან არა. მშვიდობა იყოს, მშვიდობა, სიკეთე, სიხარული და სულ მშვიდობით ევლოს ამ ახალად ყოფილ მანქანას. მოვედით შენკრების ადგილზე. მეტრიან თოვლში მივდივართო და მანქანებს რო უყურებ, ჩუშტები აცვია ყველას და გაგიჟდა ზაზა. ბიჭებმა გადაწყვიტეს რომ ცოტაო წავიჭამოთო. თქვენ ახლა არ ვიცი რა იფიქრით, მაგრამ ჩვენ საჭმელი უნდა ვჭამოთ. რა ზომის საბურავებზე დააყენე და თუ არ ვცდები 48 არის. 48. დიახ. პავლე ორხიდიანი დაასხი? ეს უკანა ბლოკით არის და მეორე არის წინა უკანა ბლოკით მანქანაში. ეს ისე დამონტაჟდა, ამას ანდრია თუ შეულოცავს და აკურთხებს და არ მოძრობად შეიძლება. ძალიან ბევრს გვიწვავს. ხო, წვა რამდენი აქვს, ეგ მაინტერესებდა. გვიწვავს შობას შაშა რო ჩავასხი ძალიან ცხრაში დაბადების დღე იმის და მაშინ დავამატე 1.50 ლარი. ლამპას რო შევაჯიბრე, ლამპაში უკვე მალე დაიწვა ეს. ყველაზე მეტად. ორი პრაუდი ერთმანეთს ესე გადააბა. თუ შეგეშალა შეიძლება ბახანდა. წინა ხიდი ირთვება ასე. წინა ბლოკი რითი რა ხდება? აგერ ძმა. ქვესადგური გეგონება იმდენი კაბელები. რითი მართავ? ვინმეს რო ატყო, ლებიოდკას მანქანა გამორიცხული. ლებიოდკას რითი მართავ? შეგვიძლია დაქოქვილ მანქანაზე. ხო დაიბა. კაბელები აგერ არის. ანუ რელეს და პულტის ფუნქციას მე ვასრულებ რა. შენ ეს რა არის? თელას ის არის? ეს გაყვანილობა. ენერგოპრო. ენერგოპრო? ნელად არის მარტო. მე ესეთი გამართული მანქანა სად ვნახე ბოლოს არ ვიცი. კარგი. ვახ, შემდეგ მანქანებზე მეშინია უკვე გადასვლა. გვიაზანით გაკეთებული მანქანის ეგრე აკეთებ თქვენ. შეხედე, შეხედე. რა ჯანზია და რა გულზია ამას უყურე. დაგარტყოს მარჯვნივ მიწიე. აი ასეთი სიურპრიზი. რატო არ ვარ? მიწოლით რო დავქოქოთ? რაც ამოივლის იტყვის, ვენაცვალეთ ჩემ მთავრობას როგორ მალე მოუხდენიათ რეაგირება ხეები რო წაიქცავ. თვითონ მოიტანეს დრუჟბა? გავიკვალეთ ჩემი გზა. დრუჟბა. წინ რაღაცა უყურებ რომ აუ ბიჭო კიდია ნახე იქ. ოპ! ეში ამათმა არ იცი ასე არის, აქ მაინც არის. ასვანზე მაინც აქ მაინც გვაჩვენა რაღაც. ეს კაცი მოვიპაროთ თავი დრუჟბიანა თუ წავიყო. აი როგორც თქვით, უამრავი მონასტერია ამ ხეობაში, ეს არის ხანძთა. დროზე ცოტა დაგვაგვიანდა რა, ისე გაიარა და გადავყვეთ და ჩავკეტოთ ნომრები რა. მტერმა? მტერმა. აჰა. ზაზუ რო არ ჭრიდეს აქ რას გაყვებოდი ეხა? რაღაც მომენტში გადაასწარე რა. რაც კაცო და მე მაგარი. მაგ ხიდზე რა ხდება კაცმა არ იცის. ეხლა გავიგებთ. გადაბლოკილი აქვს ეხლა მაგას ყველაფერი ზაპასკის ბლოკისა აქვს ეხლა ჩართული. შეგენაცვალე რა ბიჭი ხარ აი. ვერ ავხედავ ვარაუდზე მოვდიოდი. ვა, კარგია. მოვედით მუხილეთის მონასტერში. მოდი, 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 მოდი. მოდი, მოდი, მოდი. ისვენი? გრძელი ბაზა არის ძმაო, ჰექტარას ნაკუთხია ძმაო, არის ძალიან მაგარი რა. ტიპკა მოგვიწყდა, პრობლემაა. წებო არაფერი არ არის მომენტზე. გასწორე გური, გური, აქეთ აიღე. ძღოლი გადმოვიდა, მაგრამ თვითონ მაინც ცდილობს რომ ამოვიდეს. всё, всё. მაგარია. და შევარდით. ეხლა სად მივდივართ კაცო აქ? მე რა ვიცი. შემოღობე. საით უნდა შევიდეთ? ასე ზევით, მაგრამ ეგ ვერა ვარ. ავა. წებუ ექნება მამაოს, თან ავიათ ვნახავთ, მოვილოცავთ ტაძარს. ხური დაიჭირე და გავედით. მესამე მანქანა მოვიდა, გამოიყვანს მეორე მანქანას. მერე გამოგვიყვანენ ჩვენც. რკოს მიუტანთ ღორს თუ როგორ არის მერე ეგა. აუ, ეხა მესამე მანქანას ჩავარდება. ის ჩავარდნილია უკვე. აუ, ძალიან ცუდად ვდგევართ, ის ჯაჭვი ძალიან კაი, კაი, ერთი, ოპ, ოპ. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მესამე მანქანა ჩავარდა ბუქსირზე. ლებიოდკა შეიტანენ ნელ-ნელა. გადუღებული კარგად. გაგით ეხლა. თქვენ დარბიხეთ პულტებით და ჯოისტიკებით ლებიოდკის და ხაზით ხო? პირდაპირ ხაზი რეისი. ხმოვანზე. კაცი, მეტყვი ჩამი ჩართეო. წინ უკან. და ჩაირთო. მიდი. ცეცხლმაქნი მაქვს. აბა რა ხდება ბიჭებო? მოაქვს? ის და ხო და არა დასარგებულიო. აგ იხდეს ყველაფერი. ეს ესე უნდა იყოს, რატო გამაჩერებინეთ კაცო? გამოიწიეთ ლებიოდკა არ მოგხვდეთ ბიჭო. აქ სტროპაზე აღარ არის ლებიოდკა მოდის. გარები დაკეტე. რაღაცა კიდე მოძვრა. საგიჟეთია მართლა. იმენა საგიჟეთია. მიდი, მიდი, მიდი. აჰა. მიდი. ეხლა რა ვქნათ, აი ეს სად წავიღოთ რო არაფერს მიანდროს და დაიცვას? კემბრიკი არა გვაქვს, ისვანე რას ჩემი შეუკარი. არ ამოვარდეს. აჰა, გადავწყვიტეთ ჯაჭვები ერთ-ერთ მანქანაზე. ეს რა მანქანა არისო? პაჯეროთი ვიყავით გადავარდნილები და ოპელი მოვიდა და ეს რა მანქანაო? აი რამხელა ნამქერია. დადექი ჩემო ძმაო. აი. ცირკია გადაუხურავი. მიდი, მიდი, შეხედე, შეხედე. რა ვქნათ ეხლა? ეხლა რა აჯიმანიები გავაკეთეთ. დაეძრა შენ ეგ ფეხს ეშველება მაგარია. აია. აი აქ არის ესეთი რაღაცა ჩაბმული. რო გეუბნებით, ცირკია თქო, არ მიჯერებთ. საღოლ გავიდა. გავიდა. შო, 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 ამოსულია. აგი, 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 სად არის, სად არის, ნახე. ჭვარტლით თუ მიაგნებ ეხა მაგას. ბეჯო რა ჯაჭვი ქონია ბეჯო. ნაკურთხი არის თუ რა ჭირს ეგ. შეგვეწიოს წმინდა გიორგი და შეგვეწიოს წმინდა ნიკოლოზი. ნიკოლოზობაა დღეს და ნამდვილად. პროვოდებში, კაროჩე, ადიდასის ბოტაში პლუსი არის და ნაიკის ბოტაში მინუსი. დაბლა რა ხდება? ჩარჭობილები არიან დაჟე ჩაქუჩით ეს როგორც სოლს ჩააჭედი. ვინ და ვინ? მოკლე და გრძელი პაჯერო. აი ტაძარიც გამოჩნდა. ჩვენა ვართ მამაო, გზას გვალავთ, გზას! მალადეც შენ, ჩვენ არა. ამოვედით ესეთ მაგარ ადგილზე, აი წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. აქ მოღვაწე ბერის კელია. ეს ეს ჩვენი ტაძარი. ამ ყინვაში რა მაგარ საქმეს აკეთებ? ამას აქ მუღამი. კაი გამარჯობა თქვენი. სამსაათიანი წვალების მერე ყველანი შევიკრიბეთ. ამაო, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, მიგიფარეთ. ვინ იცის რომელ საუკუნეშია ნასრული და ვინ ვის ესროლა, ხო? მე-13 საუკუნეს არის უეჭველი. აუ მე კი დავეშვით, დავეშვით. მაგრამ კაი მომიყა ისე. რამდენი გვითხრია, შეხედე რა ხდებოდა. წავალ და ბინას, დავიდებ მთებში. გამოვედით, გამოვედით სამშვიდობოს. ხანდახან რა მარტივად ჩამოდიხარ. როცა გძინავს.